უმრავლესობის წევრებისთვის ჯერ კიდევ ძალიან ძნელია რომ აღიარონ რომ ეს არის სისტემური პრობლემა. ისინი ძალიან ხშირად ესე ვთქვით კამერების მიღმა და დახულკას მიღმა ამას აღიარებენ და ეს ამაში ეჭვი არავის არ ეპარება ამ ქვეყანაში. ეს საქმე სისტემური ხასიათის არის, ორი აზრი არის ამაში. მათ უჭირთ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წამყვანი პოლიტიკური ძალაა და უჭირთ დაშვი მედიაში ამაზე თქვა და მაინც აპელირებენ იმაზე, რომ ცალკეული შემთხვევები ამაზე მეგონი კითხვის ნიშანი არის, მის დრო აღარ უნდა დაუკარგოთ, ჩადება არის, იყო სხვადასხვა ინტენსივობით ყველა ხელისუფლებისთვის ხელსაყრელი და არა მარტო საქართველოში, არამედ ყველა ქვეყანაში, სადაც ამის საშუალებას უმსგავსო კანონმდებლობა ეძლეოდა და მათ შორის ნარკოპოლიტიკის წყალობით. ძალიან ხშირად ამბობენ, რომ იცით რა, ხა ნარკოპოლიტიკა შეიცვლება, მაგრამ ჩადება თუ უნდა ვინ რაღაცას გააგრძელებს, რა თქმა უნდა ადამიანის გაფუჭება როდესაც უნდათ რაღაცას მოახერხებენ ყოველთვის, მაგრამ ყველაფერს აქვს თავის ფასი. აი ამ ნარკოპოლიტიკის პირობებში ეს იყო უმარტივესი და არ იყო აუცილებელი, რომ პოლიტიკური ოპონენტი ყოლოდა, არ მსხვილი ბიზნეს ოპონენტი ყოლოდა, რომ ჩაგედო და რაღაც მოგეშორებინა. უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანები, იმისაც რომ სტატისტიკა გააკეთოს კონკრეტულმა პოლიციის ოფიცერმა, იმისაც რომ თვის ბოლოს შეკრა სტატისტიკა უფროსი ბედნიერი დატოვოს და უფროსმა კიდე სამართველოში წაიღოს საჭირო ოდენობის საქმეები, მხოლოდ და მხოლოდ ამისთვის შეიძლება ბრძანება გაცენ, ესე ვთქვათ, არაფორმალურად და რაღაც კონკრეტულ უბანში კონკრეტულ დღეებში იყოს ცნობილი, რომ რაღაც ამდენი ადამიანი ყავს დასაკავებელი და დააკავონ კიდეს და ჩაუდონ კიდევაც. ამის პრობლემა არ იყო ამ ქვეყანაში არასოდეს და რა თქმა უნდა სისტემურია, ნუ ამაზე არ უნდა ვისაუბროთ. იმედი გვაქვს, რომ რამე სტატისტიკა მოთ აქაც ვიკითხავ, არსებობს ჩადებებით დაკავებული ადამიანების. არა, სამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს ძალიან ბევრი გახსნილი საქმე და მხოლოდ აი ბოლო წლების და თვეების ინტენსიური საზოგადოებრივი ზეწოლის შედეგად მოხერხდა ის, რომ რამოდენიმე გამარჯვება გვაქვს, თუმცა აქა-იქ მნიშვნელოვანი გამარჯვებები ცალკეულ საქმეში, მაგრამ უმრავლესობა საქმეები, რა თქმა უნდა, არ არის გამარჯვებული. რეპერების საქმე იყო ერთ-ერთი მსხვილი საქმე ალბათ, რომელიც ძალიან თვალსაჩინოს ხდიდა აი ამ პროცესს აქ. აბსოლუტურ რაღაც უცნაურად მოხდა მოკლედ დაკავებაც, გასაგებად უფრო სწორად და უცნაურად მოხდა ერთი Facebook პოსტით ერთი გავლენიანი ადამიანის ამ ადამიანების გამოშვება, ხო, მგარეთ. აი რამდენად ხშირი არის საკითხისადმი ასეთი მიდგომა შიგნიდან? მე მაინც არ მინდა რომ რამე კონკრეტულ ერთ მოვლენას დააუბრალო ამადემის გამოშვება და ერთი კონკრეტული დავუშვათ ავტორიტეტის გამონათქვამს, იმიტომ რომ ავტორიტეტის გამონათქვამა და ჩვენ მივიღეთ უპრეცედენტო საზოგადოებრივი წინააღმდეგო ფაქტორად 24 საათში მომზადებული. ნუ ყველაფერი ერთმანეთს დაემთხვა კონკრეტულ შემთხვევაში. 24 საათში ფაქტორად 10000 ადამიანის შეკრება მოხდა და სრულად გაუცებულები ვიყავით, იმიტომ ჩვენ არ ვიყავით 6-4000 ადამიანზე მეტი არ გამოსულა ჩვენს აქციებს და ამ შემთხვევაში 8000 ადამიანი მივიღეთ და ეს იყო საბოლოოდ, ესე ვთქვათ, ძახლის ნიშნის დასმა ხელისუფლებისთვის. სწორედ ამ დღეს მივიღეთ ჩვენ ორი ტოპ ხელისუფლების პრემიერ-მინისტრისგან და მაშინდელი ვიცე-პრემიერისგან და ენერგეტიკის მინისტრისგან ფაქტიურად აქციის პარალელურად დაპირება, რომ რაღაც უნდა შეიცვალოს, საშემოდგომო სესიისთვის რაღაც უნდა მოხდეს და აი აკი საშემოდგომო სესიის ბოლოსკენ ვართ და ჩვენი კანონპროექტი ფაქტიურად ამოდენიმე დღეში ოფიციალურ საკომიტეტო განხილვებზე გავა. კოკამ თქვა და მე უნდა გავიმეორო, რომ ეს არის უპრეცედენტო მნიშვნელობის მოვლენა. პროცესი როგორც განვითარდა, თავისთავად რომ მთელი სამოქალაქო საზოგადოება ერთადგას წლების განმავლობაში და ერთი სიტყვით საუბრობს, ეს უპრეცედენტო რეგიონში ნამდვილად ასეთი კონსოლიდაცია და მეორე მხრივ საქართველოს აქვს შანსი, რომ გახდეს რეგიონალური ლიდერი, რეგიონალური ლიდერი ადამიანის უფლებებზე დაყრდნობილი, ჯანდაცვის პრინციპებზე დაყრდნობილი ნარკოპოლიტიკის წარმოებაში და მეწმუნეთ, რომ ის აუცილებლად გახდება, ესე ვთქვათ, აი ამ მოდელის ექსპორტიორი სხვა ქვეყნებში, ისევე როგორც პორტუგალია არის გასული 15 წლის განმავლობაში ამ მოდელის ექსპორტიორი და ფაქტიურად, ესე ვთქვათ, იქ ვარაუდობდნენ, რომ იქნებოდა ნარკოტურიზმი, მაგრამ პორტუგალია დღეს პორტუგალიაში ჩვენ ყავს ეს სამთავრობო ესე დელეგაციები ჩადიან და სწავლობენ იქ ამ ნარკოპოლიტიკას, ასევე ყავდა ჩვენი სამთავრობო გუნდი წაყვანილი, პარლამენტარები, ეკაბესელია, სხვები, მოწინააღმდეგეებიც, როგორც ჩვენები ადგილზე, რა ხდება, ეს იყო დაახლოებით ერთი თვის წინ და მოხარულებიათ, რომ პორტუგალიელი ექსპერტიც ყავდა დღეს ჩამოსული და კიდევ ერთხელ გვამხნევდა იმისაც, რომ ეს ნაბიჯი მივიღოთ. კითხვა იყო და მოსაზრება შეიცვალეს სკეპტიკოსმა დეპუტატებმა. იცით რა, მე საინტერესო მოვლენებს შევა დავაკვირდე, ორი წელი ამ აქტიურ ბრძოლაში ვარ და უნდა გავიხსენო რამოდენიმე პოლიტიკოსის განსხვავებული მოსაზრება. მაგალითად ბატონი ხუნდაძე, რომელიც ჯანდაცვის კომიტეტის წევრი არის, ის კრიტიკულად არის განწყობილი, ესე ერთ ცალსახად პრინციპულად არ ეწინააღმდეგება, მაგრამ ძალიან კრიტიკულად არის ჩვენი რეფორმისადმი განწყობილი. რამოდენიმე თვის წინ ის ამბობდა, უბრალოდ ეს შეუძლებელია. დღეს უსმენდი მე მის ინტერვიუს და ის ამბობდა, რომ არა, დეკრიმინალიზაცია შესაძლებელია უბრალოდ ესე ერთი ხელისმოსვლით არ გავაკეთოთ და თან რაღაცა სერვისები დავქოქოთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, სწორედ ეს არის ჩვენი რეფორმის არსიც. მე არ ვიცი მაყურებლობა ისის თუ არა, მაგრამ ალბათ ნათელი უნდა გავხადოთ, რომ ერთ-ერთი დაშვება ამ რეფორმის განხორციელების არის ის, რომ კანონი შეიცვალოს ეხლა, აი ამ სესიის ბოლოს, მაგრამ
ცალკეული კომპონენტები შეიძლება მოგვიანებით ამოქმედდეს. Მაგალითად, საუბარია, რომ მოხმარების დეკრიმინალიზაცია შეიძლება ცოტა მოგვიანებით ამოქმედდეს, მას შემდეგ, რაც ესე ვთქვათ, კონკრეტული სერვისების ამოქმედება მოხდება, რომ საქართველოს მზად დახვდეს ეს ახალ ნარკოტიკებს. ამის წინააღმდეგი თქვენ არ იქნებოდით, მოგეთქვით. ოღონდაც პაკეტი სრულად იქნას მიღებული, თქვენ ამის წინააღმდეგი. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა, რომ ყველაფერი ერთმანეთს განხორციელდეს, მაგრამ გვესმის იმ რისკების და შეფის, რომელიც ხელისუფალ შეიძლება ქონდეს და რა თქმა უნდა გავყვებით ჩვენ ამ შემთხვევაში, მთავარია, რომ კანონის დონეზე ჩვენ მივიღოთ, დაფიქსირდეს პოლიტიკური ნება და ძირითადი გზავნილი გაიგზავნოს, ესე ვთქვათ, საზოგადოებაში, პოლიციაში, სამთავრობო სტრუქტურებში და შემდეგ რამოდენიმე თვე, რა თქმა უნდა, არ არის პრობლემა იმისთვის, რომ ჩვენ ყველა ერთად ჩართული ვიქნებით იმ საქმეში, რომ სასწრაფო სერვისები ამუშავდეს და ამის გეგმაც წარდგენილი გვაქვს, სულ რამოდენიმე მილიონი ლარზე არის საუბარი. იმასაც შედარებით ახლა თანხასაც სახელმწიფო ხარჯავს რეპრესიული ნარკოპოლიტიკის საწარმოებლად, ეს მართლაც ზღვაში წევთია და ჩვენ გვჯერა, რომ 6-დან 12-მდე მანძილზე სრულად მზადყოფნაში ვიქნებით მთელი საქართველოს მასშტაბით, რომ ეს ახალი ნარკოპოლიტიკა ამუშავდეს. მე აქვე მინდა მცირე ბროშურა, ასე ვთქვათ, გააჩეროთ, რომელსაც ელექტრონული სახითაც გამოვცემთ. ეს არის ძალიან მოკლე გზამკვლევი, თუ რისგან შედგება ქართული ნარკოპოლიტიკა, ახალი ქართული ნარკოპოლიტიკა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საუბარია, რა არის ეს ლეგალიზაცია, არ არის. უფრო ადვილია ნახოთ, წავიკითხოთ, ძნელია კანონების კითხვა, მაგრამ აი ეს ბროშურა დაგვეხმარებოდა, რომ გაგვეგო იმაში, რომ ეს კანონი არ არის ლეგალიზაციის ხელშეწყობა. ნარკოტიკების გასაღება კლავაც რჩება უმკაცრდად დაშათქმედებად, ზოგადად ნარკოტიკების მოხმარების ლეგალიზაცია არ ხდება. ნარკოტიკების მოხმარება და ფლობა კლავაც რჩება უკანონო ქმედებად, უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ ცირეოდენობით ფლობა და ნარკოტიკების მოხმარება აღარ იყოს კრიმინალი, სისხლის სამართლებრივად დაჯადი ქმედება. და ბატონებო, აი ერთი ბოლო მოკლე კითხვა მაქვს, თქვენგანაც